თემურ ლენგი ადამიანი, რომელმაც ერთი დარტყმით დაშალა იმდროინდელი მსოფლიოს ერთ-ერთი უძლიერესი სახელმწიფო ოსმალეთი. ადამიანი, რომლის წყალობით ოქროს ურდო დაასუსტა და დაშლის გზამდე მიიყვანა. ადამიანი, რომელმაც ნახევარი აზია დაიპყრო და იქ მცხოვრები ხალხი ან გადააჯიშა, ან მთლიანად ამოხოცა. მაგრამ ვერაფერი უქნა საქართველოს. რვაჯერ მოაწყო ლაშქრობა საქართველოს წინააღმდეგ, თუმცა ვერც საქართველო და ვერც ქართველები ვერ დაიმორჩილა. მიუხედავად იმისა, რომ ქართველები ბევრად ცოტა იყო მტერზე, მაინც არ უშინდებოდნენ და მედგრად იდგნენ სამშობლოს დასაცავად. იმ ადამიანებმა, სამყაროს ბრძანებელსა და მყრობელ თემურ ლენგს, არაფრით დაანება ერთი ციდა მიწისნაგლეჯი, რომელსაც დღეს ჩვენი სამშობლო ჰქვია. ამ 17-წლიანი ომის განმავლობაში საქართველომ უდიდესი დანაკარგები განიცადა. გაიძარცვა და დაინგრა სამეფო ბიბლიოთეკა, ეკლესიები, სასახლეები, ციხეები. აღმოსავლეთ საქართველოს მოსახლეობის ნახევარი მთლიანად შეაკუთა თემურ ლენგის არმიებს. მაგრამ საქართველომ მისი ირგვლივ მყოფი ქვეყნებისგან განსხვავებით გადარჩა და მაინც შეინარჩუნა ჩვენი ეროვნული საუნჯები, რომლითაც ასე ვამაყობთ დღეს. მოხსენდეს ხეიბარ თემურს, რომ მასზე უმცირესი მეფე არ ვარ, არც ძალუც ჩემი ქვეყნის ამოგდები. და თუ აქამდე მრავალი ჭირი მოუყენები, არც ჩვენგან წასულა უნებელი. ხმალმა გაგვასწორეს.